მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში განვიხილავთ ეგრეთ წოდებულ რესპონსიულ სურათებს. შესაბამისად, ვისაუბრებთ მისი გამოყენების წესებზე, საჭირო ატრიბუტებზე, HTML-ის ატრიბუტებზე მოგვი საუბარი და გავაკეთებთ მაგალითებს თუ რაში შეიძლება გამოგვადგეს ეს რესპონსიული სურათები და რისთვის გამოიყენება ზოგადად. Responsivul suratevi suket ca sa azreblat, shekmeli gox file index.html, romanshit smotsemuli gox image.irlargepng, irlargepng, romanshit se gamo isahebat, chuan browser shi, oriat eskuta samuts, iat eskuta samuts, iat eskuta pixeli gapartovebit, da aseve shekmeli gox surati zomebit samasoci ora solmotse, moklet chuan vizania, schwaza schwaza zomis rezolucia ze, es suratebi, gamochtes dinamiurat, anu magalitat, patara zomis ekrani ikneba, gamochtes shesamamset patara zomis surati, didi zomis ekrani shemtkhovashi, gamochtes didi zomis surati. Amistvis gamoiqeneba atributi src seti. Პირველ მნიშვნელობად გადავწერთ img-small.png, რომელიც არის პატარა ზომის სურათი და შემდეგ png შემდეგ გამოტოვოთ ასე ვთქვათ ადგილი და დავწეროთ პირობითად 500w. შემდეგ დავსვათ უბრალოდ მძიმე და დავწეროთ შემდეგი რამე img-large.png და პირობითად დავწეროთ 800w. შემდეგ გავხსნათ ბრაუზერი, გადავიდეთ ინსპექტში და გადავიდეთ responsive-ური რეჟიმის განყოფილებაში ჩვენი ინსპექტ ელემენტიდან. დავრწმუნდეთ, რომ მონიშნული გვაქვს პირველი DPR1 და ეხა დავაკვირდეთ მაგალითს 500 პიქსელიანი ეკრანის ზომის შემთხვევაში. როგორც დაინახეთ, ჩამოიტვირთვა შესაბამისი ფოტო, ანუ უკვე პატარა ზომის ფოტო. ჩვენ შეგვიძლია ასევე გადავიდეთ network-ის ტაბში ბრაუზერის ხელსაწყოებიდან, სადაც დავაკვირდებით, რომ მოცემული ფოტოს წონა, ასე ვთქვათ, ზომა კილობაიტებში არის 121.43 კილობაიტი, ანუ საკმაოდ მცირე ზომის არის ეს ფოტო წონის მხრივ. ხოლო თუ გავთიშავთ, ასე ვთქვათ, responsive-ული დიზაინის რეჟიმს, დავინახავთ, რომ დიდი ფოტოს ზომა არის 3 მეგაბაიტზე მეტი. Როგორც მაგალითიდან ნახეთ, ჩვენი ბრაუზერი აი ამ ციფრის დახმარებით ხდება, თუ რა ზომის ფოტო ჩამოტვირთოს. 500 პიქსელის ჩათვლით ქვემოთ ჩამოიტვირთება კონკრეტული სურათი img-small.png, ხოლო ზემოთ ჩამოიტვირთება, რა თქმა უნდა, img-large.png და ასე შემდეგ. ასევე ჩვენ შეგვიძლია მივუთითოთ შემდეგი ატრიბუტის დახმარებით, რომელიც არის size-ის ატრიბუტი, რომ მაგალითად 500 პიქსელიდან კი არ ჩაიტვირთოს ის ფოტო, პირობითად ჩაიტვირთოს 600 პიქსელიდან. ამისთვის კოდის პატარა რეფაქტორინგი დაგვჭირდება. ვიზუალურად კარგად რომ გამოჩნდეს ეს ყველაფერი. და აი აქ ჩავამატებ აი ეს ატრიბუტს size-ის და აი აქ გადავცემ პირველ ჩანაწერად max width და მივუთითებ პირობითად 600 პიქსელი. ეს ნიშნავს, რომ 600 პიქსელის ჩათვლით და ქვემოთ ჩვენ შეგვიძლია ჩამოტვირთოთ უკვე შესაბამისი ფოტო. მაგალითისთვის ჩამოტვირთოთ აი ეს ფოტო. როგორც ვთქვით, ეგ ფოტო არის 500 პიქსელიანი. ხოლო მეორე ადგილზე ჩვეულებრივ გადავცეთ უბრალოდ 800w, მეტი არაფერი არ გვჭირდება და უბრალოდ გადავამოწმოთ ახლა ჩვენს ბრაუზერში, რამდენად კარგად მუშაობს ეს ყველაფერი. გავხსნათ ისევ responsive-ის ფანჯარა და აქ დავაკვირდეთ უკვე არის 501 პიქსელი და ასევე თუ გავზრდით ამ კონკრეტულ ჩანაწერს, ასევე თუ გავზრდით ეკრანის ზომას 600 პიქსელამდე და შემდეგ 600 პიქსელს გაცდება, მოკლედ უკვე ჩაიტვირთება დიდი ზომის სურათი. აი მოკლედ ესე მუშაობს ეს ჩვენი ატრიბუტები. აუცილებელი არა ყოველდღიურ რეჟიმში ვიყენებთ ამ ატრიბუტს, მაგრამ თუ გინდა თქვენი საიტი მობილურ მოწყობილობებზე იტვირთებოდეს ძალიან სწრაფად, გირჩევთ გამოიყენოთ ეს ატრიბუტები, ვინაიდან მობილურ მოწყობილობებზე არც ისე ხშირად არ გვაქვს კარგი ინტერნეტი და მომხმარებელი დიდი ზომის სურათებს, მაგალითად როგორიცა 3 მეგაბაიტიანი და 121 კილობაიტიანი ზომის სურათები, ძალიან დიდად შეატყობს სხვაობას მოკლედ. თუ მოგწონთ, რასაც ვაკეთებ, გამოიწერეთ ჩემი არხი, გაუზიარეთ მეგობრებს, გადადით wald.com-ზე და შეისწავლეთ ვებ პროგრამირება სრულიად უფასოდ. დროებით, მომავალ შეხვედრამდე.